ახლა სახალხო დისკუსიაში და შეიძლება დაგვიძინოს საუბარი ძალიან დიდი დრო. ამიტომ გეუბნები მარტივად. ხო შეიტანე ანუ წერილი შევიტანე 11 დეკემბერში. საპატრიოტოში გარდა შეიტანე. წერილი სულდა რომ სამართლებრივი გზებით მოგეწონა შეკრებოდა მანიფესტაცია. კანონდარღვევას ადგილი არ ქონია. რა ძალიან კარგია, მაგრამ ასევე ვალდებულებაა თქვენი რომ დაელოდოთ. არ არის ვალდებულება. გეუბნები არის მეტი. აბა რატომ წერია რომ 3 დღე იმიტომ რომ 3 დღეში შეგიძლია მიპასუხო, შეგიძლია მიპასუხო, შეგიძლია არ მიპასუხო. თუ პრეტენზია არ აქვს, შენ არ მიპასუხებ, იმიტომ რომ პრეტენზია თუ არ აქვს ამაზე, მაშინ არ მიპასუხებ, კაცო. ასე წერია კანონში. აკაული ვარ. მოიცა კანონი ნახოთ, მოდი კანონი. ერთი წუთი ხა დისკუსიაში ვერ შემოვაწყდა და რაზეც ქონდა შეკითხვა, გაგეცი შესაბამისი პასუხი, შესაბამის განმარტება მოგეცი. ამიტომ მივბრძანდი ისე ნოემბრის 38 ნომერში, ხვალ დილეს 10 საათიდან და დაინტერესდით თუ რატო არ არის მივბრძანდი, გუშინ დავრეკე, 112-ზე დავრეკე გუშინ. 112 არაფერი კავშირი დღესაც ვიყავი თქვენთან საპატრულოში. პასუხი დაგაცეს. არაფერი არ მითხრეს. როგორ არაფერი? არაფერი არ ვიყავი თქვენთან საპატრულოში, დღეს დილითაც ვიყავი. არაფერი არ მითხრეს პასუხი. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტში ვიყავი დღეს დილით, აი 11 საათში ვიყავი დღეს დილით. და თქვენი განცხადების საფუძველი წერილის ნომრით რამე არაფერი პასუხი არ მითხრეს. არაფერი პასუხი არ არქივაშია. არ ვიცი, პასუხი არ. როგორ გამორიცხულია ეს? ხო და აი თქვენს გაარკვიეთ, მოდი თქვენს გაარკვიეთ რა. აი, ანუ ბატონო და რომ დავაზუსტოთ ორი სიტყვით, ან თქვენ ამოთავ ჭირდება ნებართვა და არა გაფრთხილება, ხო? კანონის მიხედვით. იქნებ გავქცეთ ჟურნალისტებს პასუხი.